როგორც იცით, სტიქიის შედეგად დაღუპულია სამი ქალბატონი და ორი მცირეწლოვანი ბავშვი. ხუთივე ორთა ჭალაში მოვარდნილმა წყალმა იმსხვერპლა. ანაც კრიალაშვილი ორშულთან ერთად სახლში სოფელ შავშვებში გუშინ დილით გადაასვენეს. სხვა ორი ქალბატონი ცხედარს კი პროზექტორიდან სავარაუდოდ თვალგა დაიყვანენ. გორგასლის ქუჩაზე წყალდიდობა მერცხლში 4 ადამიანის სიცოცხლე იმსხვერპლა. ნაქირავებში მცხოვრებმა იახუდოებთან სტუმრად ორშულთან ერთად მეგობარი იმყოფებოდა. უეცრად მოვარდნილი წყლისგან თავის დაღწევა ვერც ერთმა ვერ მოახერხა. ვიყვირე და წყალი შემოვიდა გვერდით, თურმე ძინებიყოთ. 15 წუთში წყალი სულ დაიცალა, წავიდა აქედან. აღარ იყო წყალი, არ იყო და იმ წუთში მაშველები მოვიდნენ. 25 წლის ანიც კრიალაშვილი 5 წლის ეთერთან და 6 თვის ნინუცასთან ერთად სახლში, სოფელ შავშვებში უკვე გადაასვენეს. რა მოხდა მაშინ იქ, წარმოდგენაც არ მაქვს. უკვე პროჟექტორაში იყო, როცა მივედი ჩვენ და დანარჩენი თვითმხილველი, მაგრამ ვერაც ნახეს, შვილას ითხოვდნენ და ვერ მივეხმარეთ. მერის ინფორმაციით, სტიქიის შედეგად დაღუპულთა დაკრძალვაზე მუნიციპალიტეტი ისრუნებს. ყველა სარიტუალო ხარჯს, საფლავის მომსახურებას მთლიანად გაიღებს თბილისის მერია. რაც შეეხება მეორე ახალგაზრდა ქალბატონის მეუღლესთან ერთად მიმდინარეობს გარკვეული კონსულტაციების გავლა, ალბათ ახვალ ან ხუჩაბაც მოხერხდება მისი დაკრძალვაც. გულოს ქუჩაზე სტიქიას 94 წლის იულია ქოამურჯიშვილის სიცოცხლე შეეწირა. მარტოხელა ქალბატონი პირველ სართულზე ცხოვრობდა. მაშველებმა ცხედრის გამოყვანა დილამდე ვერ მოახერხეს. ეს ქალბატონი მარტო ცხოვრობდა, მარტოხელა მოხუცი იყო. იმდენად მოულოდნელად მოხდა ეს ყველაფერი, რომ აი შანსი აღარ იყო არაფრის გამოყვანის. ერთდროულად მოვარდა წყალი და დაფარა მთლიანად პირველი სართულები. 94 წლის მოხუც მუნიციპალიტეტი და მეზობლები გარდაცვლილი სანდერძის მიხედვით მეუღლის გვერდით დაკრძალავენ.